ახალი დადგომამდე 4 საათზე ნაკლები რჩება დღესასწაული, რომელიც ბავშვებს განსაკუთრებით ახარებთ. თბილისში მთავარ საახალწლო ნაძვისხესთან პატარებს სანტა კლაუსი და ზღაპრის გმირები მასპინძლობენ ადგილზე. ნუცა ქავთარაძეც და ის ახლა პირდაპირ ეთერში საუბრებს. ნუცა, გისმენთ. Პირველ რიგში თქვენ და სრულიად საქართველოს მიულოცავ დამდე 2013 წელს. Რაც შეეხება რუსთაველის გამზირს, აქ ყოფილი პარლამენტის შენობის წინ მოწყობილია ტრადიციული საახალწლო ბაზრობა, სადაც ბავშვებს სხვადასხვა სათამაშოებითა და ტკბილეული უთუმასპინძლდებიან. Აქვე არიან თოვლის ბაბუა და სანტა კლაუსი, ასევე ზღაპრის გმირები, რომლებიც პატარებისა და მათი მშობლების განწყობაზე ზრუნავენ. მე ყველას ულოცავ დამდე გახანძეს, უშურებ ერთიან ლამაზ საქართველოში ცხოვრებას და გაერთიანებას. ყველას ულოცავ ახალწელს და მომძანდით გაერთეთ. ნაძვისხესთან ერთად მთელი ღამე იქნება აქ ხალხი და თუ მოიყვანთ ბავშვებს, პატარებს, ძალიან კარგი იქნება. ყველას მიულოცავ ახალწელს, მრავალს დაესწროთ მთელი საქართველო და პირველად გამოვედით. მე და ჩემი შვილი ეს დიდი ნაძვისხე ძალიან მოგწონს. ძალიან გახარებულები ვართ. ჩემი შვილი ვიცი რომ ძალიან გახარებულია, ძალიან უყვარია. ამის განმავლობაში იქნება რუსთაველის გამზირზე საახალწლო ბაზრობა. ზუსტად 12 საათზე კი თავისუფლების მოედანზე დაიწყება გრანდიოზული ფოიერვერკი. ჩვენ დღეს ასევე შევეცადეთ, რომ თქვენთვის გაგვეცნოთ, თუ როგორ უნდა დავხვედროდით გველის წელს და რა უნდა გაგვეკეთებინა მის შესახვედრად. ამისათვის ქრონიკა ასტროლოგებს ესტუმრა. დანარჩენი ნახეთ ჩვენ სიუჟეტში.